რატომ რას ისი ბრალი არის ეს? უშევრობა და უშევრობა ხალხი არა ქალაქში და დავ ერყიდით ისე როგორც ადრე ყიდდით წინას ააღდგომოთ. აი პასი მაგალითად რა არის 1 კილო ხორცი? 11 ლარი. არა ვარ ყაღופיნი, მაგრამ რა ვქნა მითხარ. ფასები არის მაღალი თუ რატომ? მაღალი არ არის, აღარ არის რა არის ფასები. ფასები არის კატასტროფა. ჯვირია ყველაფერი და იკავებენ თავს. და ვერ ყიდულობენ, ხო? ვერ ყიდულობენ, რა თქმა უნდა. ვერ ყიდულობენ. დღეს არ აუშავს დღეს. დღევა და დღესა. ისე კაციშვილი არ დადის ბაზარში. ფასები მომატებულია დედა. თუ ხიდა ლარი ახლა ხეს დაგხვდათ. ხა. 2.6 ლარი. მაღალია ფასები. და ფასები მომატებულია. მაგალითად რა ღირს აზამთრო? აზამთრო 4 ლარია კილო. 1 კილო 4 ლარი. და მომხმარებლების რაოდენობა თუ შეინიშნება ნაკლებობის კუთხით. არის აბა უწესო, მე კითხულობენ და მიდი. არ იყიდება, დედა დაკლებად იყიდება ყველაფერი. აქ თავად მაღალი ფასებია და უჭირს ხალხო მეტყვი.